წარმოდგენილია უკვე რედკოში კლავ დილიდან წყალმომარაგება, ყველა კორპუსს მიეწოდება წყალი. ამასთან ერთად ასევე განუწყვეტელი რეჟიმში ჩვენ რედკოს დასახლებას ვაწვდით წყალს წყალმძიდების მეშვეობით, რაც ასევე გაგრძელდება იმისთვის, რომ მათ ყველა საჭირო მარაგი ქონდეთ. გარდა ამისა, თქვენ ასევე იცით, რომ ჩვენ წყალმომარაგების კომპანიაში გვაქვს ასევე საკადრო ცვლილება, კომპანიის ხელმძღვანელი იქნება ახალი ხელმძღვანელი ყოლება ბატონი გიგა მანდარია, რომელსაც აქვს რამდენიმე წლიანი გამოცდილება წყალმომარაგების სექტორში მუშაობის. პირველ, მეორე, მესამე კორპუსში წყალი მიეწოდება ასევე ტუმბოებთან ერთად, რაც გულისხმობს იმას, რომ წყალი მიეწოდება შეფერხებით იმქედან გამომდინარე, რომ სრულად მოხდეს სისტემის შევსება. თუმცა კორპუსებში წყალი ყველგან არის და წნევა კიდევ უფრო მატულობს.